მარი. ჰაო, გისმენ. იცი რა უნდა გითხრა? აი რა დედას გეფიცები, აი ეს ქალი, დედა შენი არის გაგიჟებული. რატო? გოგო რა უქნიან? მე მითხრა რომ საპარიკო მახლობელში უნდა წავიდე, თმები შემიყვებოდა. კი, მაგრამ ჯერ ერთი არაფერი შესახები არ აქვს, მშვენიერი ფერის თმა აქვს. აჰა, ჯანდაბა შეიღებოს და რა, მაგრამ რა უქნია ქალო, რა უქნია? აი ადრე კი მინახია თუთი ყუშები მაგ ფერათა. არც ლურჯი, არც წითელი, არც მწვანე, არც არ ვერაფერია, რაც აი თქვენ მაგ აი როა დაინახე, გაგიჟდები შენ თვითონ. როგორ აქვს, როგორ? ზოგი ლურჯია, ზოგი მწვანეა, ზოგი შავია. ვერ არა მაქვს იმის ჰუნარი რომ გამოვთქვა რა ფერია. გაგიჟდე ეგ უბედური რა მოგვივიდა, რა ვიცი. არ მოგეწონა? არა, მემეწონა, არა, რატომ არ შეიღებოს, მაგრამ აი ხო ისეთი ფერი უნდა შეიღებოს, რომ ღირდეს. არა, არა, ხალხში როგორ არ ვიცი, მცხენიან მე. ნეტა უთხრა რომ ან გადაიღებოს, ან დაიბანოს იქნებ მაშორდეს. ხო, გიცინე შენა მოგიტეხამენ. აბაი მე იცი როგორ ვნერვიულობ. კოკლასავით ქალია შეხედო ანათებდა ითმა კიდე არც ხვენზა აუბედურებს. და რა გინდა ლამაზია, რა ფერია არ გითხრა? რა ფერად იღება და არ გითხრა? რა უნდა მითხრას ვერ არა, უნდა შევიღებო და მე რა ვიცოდი თუ ესეთი გრძნობა ქონდა. დედამისი მე თავზე დამენახა ეგეთი ფერი. არავის თავზე შეღებილები აქვს სხვადასხვა ფერზე, მაგრამ ამის ფერი სულ სხვა არის, აი რაღაც. რა ფერი, აბა რა ფერია? ვერ გეტყვი, აი თუთი ყუში თუ სამ დაგინახია. თუთი ყუში. აი მაგას წავაბგზავსე. რო რო შემოვიდა სახლში მე მგონი თუთი ყუში ჩამოფრინდა. საცი რათა გვაქვს საქმე. შუ გაგიჟდა ეს ქალი არა და როგორ კოხთა ქალია ვინმე ვგიჟდები ჩემი შვილია, მაგრამ აი თავის შვილებს ეხლა ჯობია კიდევა. აქ ყველაფერი კი ბაგის საქმეა დედა მოუკვდეს..